თუ ოპოზიცია წავა და მიეკრობა ისევ სააკაშვილს, სულად მოხდება ოპოზიცია. აი, რას თავად სულად მოხდება სააკაშვილს? სულად მოხდება რაიმალებს ჩვენ ოფისში? აი, რას ნიშნავს დამალულები? რას ნიშნავს დამალულები? ჩვენ დაკეთდი ჩუმად, ჩვენ არაფერს არ აკეთებ. ისე აი, ვაშლი ხარი ართანო დააბაო, ხო ისია თქვენი აბაო, ისე მიგაბეს ნაციონალ ხვამბავია ხარ. ერთი და იგივე ფაქტია. არა ხო, თუნდაც ორივეს გამი. ხო, იდეა რაც მინდა გითხრა, იდეა რაც მინდა გითხრა, რაღაც გათქოსებს. რამე? ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად დღეს ულაპარაკებებზე ვერ მოვიდა. წლების განმავლობაში საკრებულოებზე რამე დაულაპარაკოთ, იმიტომ რომ უბრალოდ არ გესმით რომ პოლიტიკაში ხართ. იმდენი პასუხისგებლობაც არ აქვს იმ მოსახლეობას. ის პასუხისგებლობაზე საუბრობ, მოძალადე სააკაშვილთან ერთად გიდათ ქვეყანაში ის რევოლუცია მოახდინოთ, რაც არ გამოგი. რაღაცა თუ უნდა გაკეთდეს. აი, როდესაც პოლიტიკური პროცესის ნაწილი ხართ და მაგას სანამ არ გაითავისებ, იქნება ჩაულებრივი. აი, რაკლის ფირად ამბობთ ოპოზიციას, თუ შეიძლება რო კითხვა დავსვა. უბრალოდ ჩვენ რომ იმებს საქმეა, თავისუფლების მოედანზე წვირილი და მანდატების დახევა როგონიათ პოლიტიკის კეთება? მანდატების დახევა როგონიათ პოლიტიკობა? ეგ არის უპასუხისგებლობა ზუსტად და თქვენ პარტიის ბოსებს მოკითხეთ ეგ უპასუხისგებლობა. რომელიც აირჩია და იმაში რა ქვია, მიშას გადაუდო 2020 მიშას გადაუდო საჩუქრო. თქვენი თავმჯდომარე თუნმეა უპასუხისგებლო. მიშას გადაუდო საჩუქრო. გიორგი გახარიაზე უპასუხისგებლო ქართულ პოლიტიკაში. გიორგი გახარიაზე პასუხისგებლობაზე როცა ლაპარაკობ. ბაშულიც კი არა. გიორგი გახარიაზე პასუხისგებლობაზე როცა ლაპარაკობთ, კარგად დაფიქრდით რა პასუხისგებლობები, რა სისხლის გზას აქვეყანა აცნელილი მისდროს და როგორ მართავდა ქვეყანა. კონსპირაციის თეორიები მოუდა. კონსპირაციის თეორიები ეხა პირდაპირ უტევდნენ აგერ ვაჟბა, პირდაპირ უტევდნენ ქართულ სახელმწიფოს.